საქართველოში გამოჩნდა სკუტერების გაქირავების ახალი სერვისი. ასევე პროდუქტების დელივერი სისტემა, რომელმაც მართლაც ზუსტად ერთ დღეში მოიცვა მთელი ქვეყანა. სკუტერების ძალიან ხშირ მომხმარებელი ვიყავი, აი თბილისში სულ მაგით გადავადგილდებოდი. მაგრამ ბოლო პერიოდში აღარ ვიყენებ, მიზეზი ის არის, რომ ფასი ძალიან მაღალია. აი ევროპის ქვეყნებთან შედარებით და რავი, ზოგადად ძალიან ძვირია. ტაქსით უფრო იაფად წახვალ, ვიდრე ზოგიერთი სკუტერის გაქირავების სერვისით. გამოჩნდა კომპანია, ჯერ არ გამომიყენებია და არც ვაპირებ, არა იმის გამო, რომ რაღაც გარკვეული მიზეზები არსებობს და დედამოწყნული რუსეთის არის მაგალითად, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი იყენებს და საერთოდ არ ვამტყუნებ თუ რატო იყენებენ. იმიტომ რომ 10 ჯერ იაფი არის და ბევრად მოწესრიგებული სკუტერები ყავთ. რაც შეეხება საზოგადოებას, მანდაც პრობლემა გვაქვს, არ იციან სად დააყენონ, მინახავს მტკვარში ისვრიან ხოლმე და რა თქმა უნდა საზოგადოებაში პრობლემა არის და ეს კომპანიის არანაირი ბრალი არ არის, რომ ასე იქცევიან. მაგრამ ერთადერთი ის არის, რომ როდესაც შემოვიდა სკუტერები, მე პირადად არ მინახავს, შეიძლება მოხდა რამე და რამე გააკეთეთ, მაგრამ ფაქტია, რომ არანაირი კონკურენციის გაწევის საშუალება არ გქონიათ და არც გაგიკეთებიათ. რომ ან ოდნავ ფასი დაგეწიათ, ან სხვა რამე აქტივობა გააკეთებინათ, რომ უფრო წაგეხალისებინათ, რომ დედამოწყნული რუსეთის რაღაც შემოთესლებული ფირმა არ გამხდარიყო პოპულარული ჩვენს ქვეყანაში. ასევე გამოჩნდა food delivery სისტემა, რომელმაც ძალიან დიდი კონკურენცია გაუწია სხვა ფირმებს და უფრო მეტი კურიერიც წავიდა მაქეთ. ნაკლები ინდოელი არის, მე ინდოელებს საერთოდ არ ვერჩი. ჩემ შემთხვევაში სულ პოზიტიური გამოცდილება მაქვს. ეგ არ არის მიზეზი, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაც უკეთესი შესთავაზა კურიერებს და ხალხს და ძალიან ბევრი გადავიდა. თუნდაც ავიღოთ ტაქსი. აი ტაქსის შემთხვევაში ძალიან ბევრი ალტერნატივა გვაქვს. ძალიან დიდ პატივს ვცემ კომპანია რაში. ძალიან მაგარი ადამიანია მისი შემქმნელი დამფუძნებელი და თუნდაც მაგის გამოყენება შეიძლება. იმედია ამას საწყენად არავინ არ მიიღებთ. ძალიან დიდ პატივს ვცემ ყველა იმ ფირმას, რომელიც სკუტერებს აქირავებთ. მაგრამ ფაქტია, რომ ერთ დღეში მოიგეს უკვე რა. წარმატებებს გისურვებთ.